ვაშლოვანში ხანძრის ლოკალიზების შემდეგ დაცულ ტერიტორიაზე შესვლა ჯერ კიდევ აკრძალულია. 1000 ჰექტარის დაცვის მიუხედავად ოფიციალური ინფორმაციით, ფლორისა და ფაუნის უნიკალურ სახეობებს არავითარი ზიანი არ მიდგომიათ. სპეციალისტების გაკვირვებას ასევე ხანძრის გავრცელების უპრეცედენტოდ მაღალი სიჩქარე და ტერიტორიიდან გამოსული დალუქული მანქანები იწვევს. სპეციალისტები ხანძრის გაჩენას კვლავას პროგნოზირებენ. ხანძრის ლოკალიზების შესახებ ოფიციალურ განცხადებებამდე მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ვაშლოვანის ნაკრძალიდან გამომავალი დალუქული მანქანები დააფიქსირა. არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია? არა, როგორც ჩანს საგანგებო სამსახურმა დატოვა უკავშირო ტერიტორია და ალბათ ეგ იყო. ჯური ნივთიერება არ იყოს რა. სამარხი ხო არ აქვს ან რაღაც. დალუქული მეტი რა უნდა გამოიტანო არ გამაგი. მეტყევეთა ასოციაციის ხელმძღვანელი უსაფრთხოების გამკაცრებული ზომებისა და ლუქიდან გამომდინარე ვაშლოვანის ტერიტორიაზე რადიოაქტიური ნარჩენების არსებობას არ გამორიცხავს. სპეციალისტის გაკვირვებას ასევე ხანძრის გავრცელების სიჩქარე იწვევს. ერთ და ორ დღეში 1000 ჰექტარი არის. თუმცა ბუჩქი იყოს, თუმცა რა 1000 ჰექტარი ძალიან სერიოზული ის არის და მე ვფიქრობ რომ ეს ხანძარი ერთი და ორი დღე არ იყო, იქ საკმაოდ დიდი ხანი იყო და ეთყობა ჩააქრობდნენ, მე დაიწყებოდა ისევ ჩააქრობდნენ. საგანგებო მდგომარეობაა? ხო შეიძლება მიზეზი ამიხსნათ ტერიტორიაზე რატო არ მიშვებთ? განცოტაც არ არის საწყე და გადამოწმება იმისთვის რომ საწყვანცოტაც არ არის საწყე, მაგრამ გასაწმენდია რაღაცებზე სანახავია რომ საწმე პატარა კერა არის ან იმისთვის რომ რაღაცა თქვა ახალი კერა გაჩნდება. თანამედროვე გადამოწმება ნომერ 6. 1000 ჰექტარი ტერიტორიის დაცვის მიუხედავად გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით, წითელ ნუსხაში შეტანილ ფლორასა და ფაუნას არავითარი საფრთხე არ ემუქრება. რეალურად დღეს ტყეები არის დაუცველი და ის ინფორმაცია თითქოს ვაშლოვანში მარტო ხებუჩქნარი განადგურდა დაცულ ტერიტორიაზე, ეს არის შეცდომაში შეყვანა მოსახლეობის, ამიტომაც არ უშვებენ ჟურნალისტებს და ჩვენც არ გვიშვებენ იქ ტყეებში, რომ არ დაფიქსირდეს რეალური სურათი. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი საქართველოს მოსალოდნელ ხანძრებს ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ პროგნოზირებდა. ბილიკები უნდა გაკეთდეს ტყეებში, უნდა დაემატოს რეინჯერების რიცხვი, იმიტომ რომ შეუძლებელია ერთმა ადამიანმა დაიცვას 1800 ჰექტარი. ანალოგიური ფაქტები კიდევ მოხდება, იმიტომ რომ არის ფაქტიურად დაუცველი ტყეები და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული ხაჩიჯის და ხეთაგურისა, ვინაიდან ისინი არასრულებენ დაკისრებულ მოვალეობას. რა მოხდა რეალურად ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე? ნაკრძალის რა ნაწილი დაიწვა და რამდენად სერიოზულია ზიანი? ამ კითხვებზე პასუხს მხოლოდ ტერიტორიაზე შესვლის შემდეგ მივიღებთ.